ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის ოფიციალური წარმომადგენელი კრისტიან დანიელსონი თბილისში გათენებისას ჩამოვიდა და დილიდან აქტიური მუშაობა დაიწყო. ხელისუფლებასა და ოპოზიციის შორის მოლაპარაკებებში მედიატორად გამოგზავნილი შვედი დიპლომატი ჯერ პრეზიდენტს და პრემიერს, შემდეგ კი ქართული ოცნების წევრებს და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდა. ამ წუთებში კი მოლაპარაკება იწყება ნაციონალური მოძრაობის წევრებთან. თამარ ციკლაური ჩაგვერთვება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში თამარ გისმენთ. საკმაოდ დიდხანს, თითქმის 2 საათნახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა შეხვედრა ქართული ოცნების წარმომადგენლებსა და მედიატორ ევროკავშირის წარმომადგენლებს შორის. ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ უკვე კომენტარები მედიასთან გააკეთეს, როგორც პარტიის თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ, ასევე მედიასთან კომენტარი გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემ და ვიცე-სპიკერმა, რომლებიც წარმოადგენდნენ აი ამ შეხვედრაზე მმართველ გუნდს. როგორც მმართველი გუნდის წარმომადგენლები ამბობენ, ისინი მადლობას უხდიან, მათ მადლობა გადაუხადეს პირველ რიგში ევროკავშირის ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ოფიციალურ წარმომადგენელს მედიაციის პროცესისათვის და აი ამ პროცესებში ჩართულობისათვის, ასევე მმართველ გუნდში ამბობენ, რომ ამ შეხვედრაზე ბუნებრივია საუბარი შეეხებოდა ყველა იმ პროცესს, რომელსაც აქვს ბოლო პერიოდის განმავლობაში ადგილი პოლიტიკურ პროცესებზე, რა თქმა უნდა, საუბარი, ასევე მმართველ გუნდში ამბობენ, რომ ისინი ამ ეტაპზე არ აპირებენ დიალოგის დეტალებზე საუბარს, ვინაიდან მათი განცხადებით დეტალებზე შედგება საუბარი მხოლოდ მას შემდეგ, რაც დიალოგი შედგება და იქნება მიღწეული კონკრეტული შედეგი. ასევე მმართველ გუნდში ამბობენ იმასაც, რომ ისინი პოზიტიურად არიან განწყობილი ზოგადად აი ამ პროცესისადმი და ამბობენ იმასაც, რომ მზად არიან განიხილონ ყველა რაციონალური წინადადება და იმსჯელონ ყველა რაციონალურ წინადადებაზე, თუმცა როგორც უკვე გითხარით, არ საუბრობენ კონკრეტულ დეტალებზე. ის ჩამოვიდა საქართველოში და მას ვიცით, რომ აქვს მიზანი ხელი შეუწყოს დიალოგის წარმატებით დასრულებას და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს დიალოგი დასრულდება წარმატებით. ქართული ოცნება, როგორც კონსტრუქციული პოლიტიკური ძალა და მმართველი პარტია, რომელსაც გაცნობიერებული აქვს თავისი განსაკუთრებული პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე, ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების წინაშე, გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ დიალოგი დასრულდეს წარმატებით. რაც შეეხება დიალოგის დეტალებს, ამასთან დაკავშირებით ჩვენ შეთანხმებაც გვაქვს ჩვენს პარტნიორებთან, დიალოგის დეტალებთან დაკავშირებით ჩვენი მხრიდან ვერ გაკეთდება ვერც ერთი განცხადება, გაგრძელდება დიალოგი უახლოეს დღეებში, მომდევნო დღეების განმავლობაში და მას შემდეგ, რაც დასრულდება ეს პროცესი, მას შემდეგ შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ უკვე კომენტარები. რა თქმა უნდა, განიხილება ყველა რაციონალური წინადადება, რომელსაც ჩვენ მოვისმენთ, ეს არის ჩვენი პოზიცია და გარწმუნებთ, რომ ქართული ოცნება იმოქმედებს ამ პასუხისმგებლობით ჩვენი საზოგადოების წინაშე და საერთაშორისო პარტნიორების წინაშე. ჩვენ ვიცით, მხარეებს აქვს თავისი პოზიციები და პოზიციებს სჭირდება დაახლოება იმისათვის, რომ შეთანხმება შედგეს. და ასეთი დაახლოებისთვის ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რაც შეესაბამება ჩვენს სამართლებრივ პრინციპებს და რაც შეესაბამება სახელმწიფოებრივ ინტერესებს და სამართლიანობის პრინციპს. არავითარ განცხადებას, რომელიც პირდაპირ თუ არაპირდაპირ მიანიშნებს მოლაპარაკების და დიალოგის დეტალებზე, ჩვენ არ გავაკეთებთ. იქ იყო საუბარი წითელ ხაზებზე, ყვითელ ხაზებზე თუ ლურჯ ხაზებზე, ამაზეც ვერ გავაკეთებ ვერანაირ განცხადებას, იმიტომ რომ ესეც არის დიალოგის დეტალები. დროა, რომ პარლამენტში დაბრუნდეს პოლიტიკა, დროა, რომ ჩვენ ერთად მოვძებნოთ გადაწყვეტილებები იმ პრობლემებთან საპირისპიროდ, რომელიც დღეს აქვს საზოგადოებას. როგორც სახელისუფლებო გუნდს და როგორც სახელისუფლებო გუნდი ჩვენ ვართ ძალიან მოტივირებულები, რომ დროულად დავხუროთ ეს პოლიტიკური პრობლემა, რომელიც არსებობს და გადავერთოთ სწრაფად იმ საკითხებზე და მთელი ძალისხმევით იმ საკითხებზე, რომელიც დღეს აწუხებს ჩვენ საზოგადოებას. ამიტომ კიდევ ერთხელ დეტალებზე დღეს ჩვენ არ ვისაუბრებთ, არა იმიტომ, რომ არ გვაქვს ამაზე პასუხები და არ შეგვიძლია საუბარი, მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ ვუფრთხილდებით ამ დიალოგის პროცესს და არ გვსურს, რომ წინასწარი განცხადებებით რაიმე დავაზიანოთ. პროკურატურამ საჯარო ბრიფინგით გააკეთა ასეთი შეთავაზება, თუ მოხდება გირაოს გადახდა, მან შეუძლია რომ ხვალე დატოვოს საპატიმრო შესაბამისად ეს საკითხი, ვფიქრობ რომ ამით ამოწურული იქნება. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ევროპელი კოლეგების, ჩვენი მეგობრების მხრიდან ეს ჩართულობა, რაც პირველ რიგში მიანიშნებს იმაზე, რომ ქვეყნისთვის აუცილებელი ეს გამოწვევა, რომ ისინი ჩვენ დგევართ, გახდეს ჩვენთვის შესაძლებლობა, რომ კიდევ უფრო მაღალ სტანდარტებს მივახციოთ ამ ქვეყანაში. ამიტომ მე იმედს ვიტოვებ, რომ
რამდენიმე დღეში იქნება შეთანხმება მიღწეული, რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო ჩვენი ქვეყნის მომავალი განვითარებისთვის. ყოველთვის იყო მზაობა, რომ მოვისმინოთ რაციონალური წინადადება, მათ შორის ჩვენ წარვადგინოთ და შესაბამისად ამის შესახებ გაგრძელდეს მსჯელობა. ეს მზაობა იყო ჩვენი მხრიდან არც ერთი წლის წინაც და გახსოვთ კიდეც რომ მოეწერა ხელი 8 მარტის შეთანხმებას და შევასრულეთ ყველა ის პუნქტი, რომელიც ჩვენ ვალდებულებად ავიღეთ და ეხლაც გამოვთქვამთ დიდ მზადყოფნას, რომ შეთანხმება წარმატებით დასრულდეს. მმართველი პარტიის წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ სწორედ ამ წუთებში უკვე ევროკავშირის წარმომადგენლობის ოფისში მოვიდნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. სწორედ მათთან იმართება მომდევნო შეხვედრა და მათთან მართავს მომდევნო შეხვედრას კრისტიან დანიელსონი, კარლ ჰარცელი და კელი დეგნანი. ამ შეხვედრაზე პარტიიდან იმყოფებიან სალომე სამადაშვილი და აკაკი მინაშვილი და ასევე მათთან ერთად იმყოფება მათთან ბლოკში მყოფი პარტიის რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი ხათუნა სამნიძე, როგორც მათ შეხვედრაზე შესვლამდე განაცხადეს, ისინი აპირებენ რომ ისაუბრონ იმ 6 პუნქტთან დაკავშირებით, რომელიც მათი განცხადებით გაწერილია მოლაპარაკების პროცესში. ეს არ არის ადვილი პროცესი, შეთანხმება არ ნიშნავს, რომ რომელიმე მხარე იმარჯვებს, ამ პროცესში იმარჯვებს ჩვენი ქვეყანა, ეს არის მთავარი ამოსავალი წერტილი და რა თქმა უნდა შეთანხმება ნიშნავს, რომ მხარეებს მოგვიწევს კონკრეტული კომპრომისული ნაბიჯების გადადგმა. გზავნილები იქნება იგივე, ეს არის 6 პუნქტის ფარგლებში, რომელიც შარლ მიშელის დოკუმენტში ჩამოთვლილია და ჩვენ ვისაუბრებთ ყველა ამ პუნქტის თაობაზე და რა არის პირველი ნაბიჯები გასაკეთებელი იმისთვის, რომ ნდობა აღდგეს ჩვენ შორის. დღეს ნდობის თვალსაზრისით ძალიან მძიმე მდგომარეობა, ჩვენ ერთმანეთს ვერ ვესაუბრებით, ხელისუფლება და პოლიტიკა და მედიაციის პროცესი გახდა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ შევძლოთ საერთოდ ლაპარაკი ამ პუნქტებზე. ვფიქრობ, ამ საკითხებს დაემატება ასევე მედიის თავისუფლება და სიტყვის თავისუფლება ამ ქვეყანაში ბოლო დღეებში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე და ბუნებრივია პირველი რაც საჭიროა ჩვენ შორის, ეს არის ნდობის აღდგენა და სივრცის გაჩენა, რომ ვილაპარაკოთ ნებისმიერ პუნქტზე, ამას გადაწყვეტს პოლიტპატიმრების გათავისუფლება და პოლიტიკური დევნის შეწყვეტა. ვფიქრობ, რომ ამ პროცესიდან, რომელსაც ევროკავშირი ანიჭებს უდიდეს მნიშვნელობას პოლიტიკურ სიმძიმეს, იმას, რომ მათი ჩარევით მედიაციის პროცესი დასრულდეს წარმატებით, ამ პროცესის წარმატებით დასრულება შედის პირველ რიგში სწორედ ხელისუფლების ინტერესებში. ამიტომ მოლაპარაკებების დაწყება წითელი ხაზებით არის, ვფიქრობ, დამაზიანებელი სწორედ ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ ყველა ის საკითხი, რომელსაც აყენებს ოპოზიცია, პოლიტპატიმრების გათავისუფლების თემა, დემოკრატიული პროცესის აღდგენა ქვეყანაში, ჩვენ ვხედავთ, რომ სრული მხარდაჭერით სარგებლობს ჩვენს დასავლელ პარტნიორებში და მოკავშირეებში. დღის განმავლობაში კრისტიან დანიელსონი ასევე შეხვდა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებსაც, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა განაცხადეს, მათ ამ შეხვედრაზე მიაწოდეს მათი ხედვა ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ოფიციალურ წარმომადგენელს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი შეიძლება იყოს გამოსავალი არსებული პოლიტიკური ვითარებიდან და მათი განცხადებით ძირითადი სასაუბრო თემა, რაც ამ შეხვედრას ეხება მაგალითად საარჩევნო რეფორმის ნაწილს, როგორც ისინი ამბობენ, ასევე მათ ისაუბრეს მართლმსაჯულების რეფორმის საკითხთან დაკავშირებითაც. ელჩებს და სპეციალურ წარმომადგენელს ვესაუბრე იმ პრობლემების საფუძველზე, რომელიც საქართველოში არსებობს, ეს არის პოლარიზაცია და იმ გზებზე როგორ შეიძლება გადაიჭრას პოლარიზაცია, ეს არის ოპოზიციის როლის გაზრდა მნიშვნელოვანი თანამდებობების დანიშვნაში, ეს არის საარჩევნო სისტემის პროპორციული მიმართულებით მოძრაობა, ბუნებრივი ბარიერთან მიახლოებული პროცენტულობით და ეს არის საკითხები, რომელიც ასევე უკავშირდება თვითმმართველობის რეფორმას. ჩვენ ვადამდელი არჩევნების მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით არ გვისაუბრია. ერთადერთი, რაც მე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის სახელით ვთქვი, არის ის, რომ მხოლოდ ვადამდელი არჩევნები არის ერთჯერადი გამოსავალი. ჩვენ გვჭირდება უფრო მყარი და წინ გახედული ქმედებები. ძირითადი მიწოდებული ინფორმაცია შეეხებოდა სასამართლო სისტემას და სასამართლო რეფორმას. გამოვყავით ის ორი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელსაც თვლით, რომ პირველ რიგში არის გასაკეთებელი და ეს ეხება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დაკომპლექტებასა და უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების შერჩევას, ნომინირებასა და შემდგომ არჩევას. იყო საუბარი საარჩევნო სისტემის რეფორმაში, კონკრეტულ წინადადებებზე და იმ პრობლემებზე, რომელიც ამ მიმართულებით არსებობს. არ ყოფილა საუბარი უშუალოდ ჩვენი მხრიდან რიგარიში არჩევნების შეთავაზებაზე, იმიტომ რომ არ მივიჩნევთ, რომ ეს არის ჩვენი პრეროგატივა და გადასაწყვეტი.
როგორც უკვე გითხარით, ამ წუთებში კრისტიან დანიელსონი ხვდება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, მანამდე ის შეხვდა ქართული ოცნების წარმომადგენლებს და უკვე სხვა პოლიტიკურ პარტიებთან შეხვედრებს, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, გააგრძელებს ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ოფიციალური წარმომადგენელი ხვალიდან. ხვალ არის ჩანიშნული სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან შეხვედრა და უკვე მას შემდეგ გაირკვევა, აი ამ შეხვედრების შემდეგ გაირკვევა ისიც, თუ როდის გაიმართება პოლიტიკურ მხარეებს შორის დიალოგიც. მადლობთ თამარ, პირდაპირ ეთერში თამარ ციკლაური საუბრობდა.